მცირემიწიან ფერმერთა ხელშეწყობის პროექტის ძირითადი ნაწილი აღმოსავლეთ საქართველოში დასრულდა. სასოფლო-სამეურნეო სამუშაოები უკვე სრული დატვირთვით დასავლეთ საქართველოში იწყება. 63-მდე ერთეული ტექნიკის გადაადგილება სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენელი დაესწრო. სოფლის მეურნეობის სამინისტრო მიწის 800,000-მდე მესაკუთრეს დაეხმარება. აღმოსავლეთის სერვის ცენტრებიდან ჩვენი კომპანიის ტექნიკა გადავიყვანეთ დასავლეთში. დღეს გადავიყვანეთ 57 ერთეული. მანამდე გადაყვანილი იყო სამეგრელოს რეგიონში, კონკრეტულად 27 ერთეული. ეს გამოწვეული იყო იმით, რომ არ უნდა ამოვარდეთ შესასრულებელი სამუშაოები, არ უნდა გაცდეთ აგროვადებს. თუ საჭირო გახდება კიდევ დაემატება ტექნიკა, მაგრამ ჩვენი ვარაუდით ამ ეტაპზე ეს რაოდენობა საკმარისია. აღმოსავლეთ საქართველოში თითქმის დასრულდა პროექტის გათვალისწინებული სამუშაოები. ეხლა მივდივართ დასავლეთ საქართველოში, რომ დავეხმაროთ, დავამთავროთ, დავასრულოთ პროექტის გათვალისწინებული იქ რაც არის სამუშაოები.